მეუღლე ზურაბ ლეჟავა, შვილი ქეთევანი, და მაგული გოგაძე, სიძე პოლიკო არველაძე, შვილიშვილები ანდრია და დემეტრე და უახლოესი ნათესავები იუწყებიან, რომ გარდაიცვალა ცისანა გოგაძე ლეჟავა. პანაშვიდი 26 ივლის, გამოსვენება 27 ივლის 3 საათზე, როინ ნადირაძის ქუჩა ნომერი 13. მაგული გოგაძე იუწყება, რომ გარდაიცვალა და ცისანა გოგაძე და თანაუხსნობს დამწუხრებულ ოჯახს. დავით ლეჟავას ოჯახი სამძიმარს უცხადებს ლეჟავების ოჯახს ცისანა გოგაძე ლეჟავას გარდაცვალების გამო. მალხაზ კორძაძე ოჯახი სამძიმარს უცხადებს ლეჟავების ოჯახს ქალბატონი ციცოს გარდაცვალების გამო. ნადირაძის ქუჩის მეზობლები იუწყებიან ქალბატონ ციცო გოგაძე ლეჟავას გარდაცვალებას და თანაუხსნობენ ჭირისუფლებს. შანიძის სახელობის სახელოვნებო სკოლის პედაგოგიური კოლექტივი სამძიმარს უცხადებს ქეთევან ლეჟავას დედის ქალბატონი ცისანას გარდაცვალების გამო. ავთო და ირა ხაჟალიები ოჯახით იუწყებიან, რომ გარდაიცვალა ივერი ხაჟალია და თანაგრძნობას უცხადებენ დამწუხრებულ ოჯახს. გიული ხაჟალია ოჯახით მწუხარებას გამოთქვავს ივერი ხაჟალიას გარდაცვალების გამო და თანაგრძნობას უცხადებს დამწუხრებულ ოჯახს. ხის დამუშავების კომბინატის თანამშრომლები თანაუგრძნობენ გენო მიქაძის ოჯახს ბატონი ივერის გარდაცვალების გამო. ღრმა მწუხარებაში მყოფი ოჯახი, შვილები და შვილიშვილები იუწყებიან, რომ გარდაიცვალა ნუნუ ცუციკო ნიკურაძე თვალთვაძე. პანაშვიდი ოთხშაბათს, დაკრძალვა ხუთშაბათს 27 ივლის 3 საათზე, მარანი, მგალობლიშვილის 7. ოჯახის ნათლია ნუგზარ მაჩიტიძე ოჯახი თანაუგრძნობს ოლიდა და ოლეგ რობაკიძეებს დედისა და სიდედრის გარდაცვალების გამო. შვილები ირინა და კახა ჩიხლაძეები, რძალი ხათუნა ჯიმშელეიშვილი, სიძე მამუკა გვენეტაძე, მსახლები დოდო ბაქრაძე, ნანული ხაზარაძე, მული ქეთევან ჩიხლაძე, შვილიშვილები ზურა გვენეტაძე, ნუცა და ელისაბედ ჩიხლაძეები, ახლო ნათესავები იუწყებიან გოგუცა დოდო კოხრეიძე ჩიხლაძის გარდაცვალებას. დაკრძალვა ხუთშაბათს 27 ივლის 15 საათზე, სოფელი იანეთი მეექვსე უბანი. შვილი ირინა, სიძე მამუკა, შვილიშვილი ზურაბი ღრმა მწუხარებით იუწყებიან საყვარელი დედისა და ბებიის გოგუცა დოდო კოხრეიძე ჩიხლაძის გარდაცვალებას. შოთა გრიგოლიას გახსენება. 40 დღე გავიდა შენი გარდაცვალებიდან. შენ ხომ ოჯახზე მზრუნველი მეუღლე, მამა და ბაბუა იყავი. გწამდენ შენ მუდამ ჩვენთან ხარ კეთილი მოგონებებით. ღმერთმა ნათელი სასუფეველი დაგიმკვიდროს. ჩვენ კი ყოველთვის თბილად მოგიგონებთ. შენზე მონატრებული ოჯახი. გოგუცა კიკაჩეიშვილის გახსენება. 40 ტკივილიანი დღე გავიდა შენი გარდაცვალებიდან. გულის ტკივილით გიგონებს შენი ოჯახი. ღმერთმა ნათელში ამყოფო შენი კეთილი სული და დაგიმკვიდროს მარადიული სასუფეველი.